Garda საქართველოს მიერ მოპოვებული შესაძლებლობისა, იასპარეზობ პირველად კალათბურთის მსოფლიო ჩემპიონატზე. Გასული კვირა სპორტის მნიშვნელოვანი სიახლეებით იყო გამორჩეული. Უნდა გამოყოთ ქართველი სპორტსმენების წარმატება. Სანდრო მამუკელაშვილმა NBA-ის All-Star-ის ფარგლებში გამართულ G-League-ის Next Up Game-ში მიიღო მონაწილეობა, გაიმარჯვა კიდევაც ეროვნული ნაკრების კაპიტანი ჩემო ბატონო და პოლონური დოლინა ჟეშუვის. Ფრენბურთელი Anna Kalandadze, კი ჩემპიონთა ლიგის ჯგუფური ეტაპის საუკეთესო მოთამაშედ, ანუ MVP-ით დასახელდა. Annas მინდა გამორჩეულად უსურვო წარმატებები ჩემპიონთა ლიგის ჯგუფური ეტაპის საუკეთესო მოთამაშის ტიტულის გამო. Scoate și am titlul, sunt săpăvăblat, Anna Kalandadze, Isabel Haki, Jordan Thompsoni, da, Vita Akimova, Ibzodnen Tumca, Kartulma, Galat Burtulma, მის 42%-ით არა მოდი ჯობია მაინც პოპულარული უფრო იქნება 41%-ით 41.3%-ით ანა მოაგროვა და დენი ხმები და სწორედ კონკურენტებს ძალიან დიდი უპირატესობით აჯობა ცნობისთვის გეტყვით რომ ანა კალანდაძემ ჩემპიონთა ლიგის ჯგუფურ ეტაპზე ჯამში 95 გულა მოაგროვა წარმატებები ანას, მათ შორის ქართველი სპორტსმენი 11 ეისითა და 8 ბლოკით გამოირჩა. Რაც შეეხება სანდრო მამუკელაშვილს, რომელიც მაგრად გვაკლდა გუშინწინდელ თამაშზე, გვაკლდა გოგა ბითაძესთან ერთად, ქართველმა კალათბურთელმა შეხვედრაში თავი 8 ქულით, 12 მოხსნით გამოიჩინა. Აღსანიშნავია, რომ სანდრო პირველი ქართველია, რომელიც G-League-ის გამორჩეული კალათბურთელების შეხვედრაში იასპარეზა. Ის Next Up Game-ში Wisconsin Herd-ის რიგებიდან მოხდა. Ну, მართალია სანდრო Milwaukee Bucks-ის ღირსებას იცავს, თუმცა მეტი სათამაშო გამოცდილებისა და დროით მისაღებად ორმაგი კონტრაქტის საფუძველზე სწორედ G-League-ის გუნდშია ხოლმე განათხოვრებული. Ესე წერენ ხოლმე. Მე მირჩევნია თქვა, რომ ეს დროები თამაშობს, გაიჯარებულია. Am poziția se. Forbes-ის 30 წლამდელთა გამარჯვებულს და სხვა შორის ერთ-ერთ საუკეთესო ქართულ კალათბურთელს, ასევე გოგა ბითაძესაც მოკითხვები და წარმატებები მინდა შეუთვალო ახალ ასპარეზზე, ისევე როგორც კარგახანი არ მიკონტაქტია ჩვენს დიდ მეგობართან გულითაც და სიმაღლითაც დიდად. ზაზაფაჩულიასთან, რომელიც შესაძლოა ახლა Guiani s-a gămos în Bauși, San Francisco și Mokala Tebulia, Tauiz Aracheulebriu, Ojahtane, Tata, Ureps, Misa, Sakvarel, Sakmian Dilas, Hoda, Robert Zazas Gauharda, ce ne-am izgasul, am soplios, campionat, Zustadise, ca un marcius mas, Ola în proiect, ci dați amuț ca bași, dar s-a cartulul și a porțiile, s-a arțut pe Robert Sinu istorie, dacă el nu cumede. Aba Zaza, mă bucur. 16 თებერვლიდან 5 მარტის ჩათვლით კი ბაკურიანში ფრისტაილის და სნოუბორდის მსოფლიო ჩემპიონატი გრძელდება. Ტურნირი საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის ორგანიზებით იმართება და მასში 42 ქვეყნიდან დაახლოებით 700 სპორტსმენი მონაწილეობს. Სიკვდილია ამ ყველაფრის თავის მომბმელი და წარმდგენი. Mas სხვადასხვა პარტნიორები ეხმარებიან და მთავარი სპონსორი TBC გახლავთ. Სოფლიო ჩემპიონატზე სხვადასხვა დისციპლინაში უკვე გათამაშდა, მინდა გითხრათ მედლების რამდენიმე კომპლექტი. Მათ შორის სნოუბორდის პარალელური გიგანტური სლალომის ფინალში ქალებიდან ოქროს მედალი იაპონელმა Tsubaki Mikim მოიპოვა, რაც შეეხება მამაკაცებს აქ ოქროს პოლონელი ოსკარ კვიატოკოვსკი დაეუფლა. 21 თებერვალს იყო თუ არ ვშტები არეალსის გუნდური ფინალი, რომელშიც პირველი ადგილი შეერთებულმა შტატებმა მეორე ჩინეთმა, მესამე კი უკრაინამ დაიკავა. Ამავე დღეს გათამაშდა სნოუბორდის პარალელური სლალომის მედლებიც და აღნიშნულ დისციპლინაში ქალთა შორის ოქრო შვეიცარელმა ჯული ცოგმა მოიპოვა. მამაკაცებს შორის კი პირველობა არავის დაუთმო ავსტრიელმა ანდრეას პრომეგერმა. 23-ში იყო არეალსის ინდივიდუალური ფინალიც ქალებიდან ოქრო ჩინეთის წარმომადგენელმა ფანი კონგმა, რაც შეეხება მამაკაცებს აქ პირველი ადგილი შვეიცარელმა ნოე როტმა, მეორე ადგილი ამერიკელმა ქუინ დილინგერმა და მესამე კი ჩინელმა ლონგსაო იანგმა დაიკავეს. Წარმატებები მინდა უსურვო პირველ რიგში საქართველოს, უკვე მიხარია რომ ეს ამბავი ჩვენში იმართება, მართლა საეტაპო მოვლენაა ეს საქართველოსთვის და ასევე დარწმუნებულია რომ ამას ყველაფერს ქართველი სპორტსმენების წარმატებებიც წამოეწევა დროთა განმავლობაში ზამთრის სპორტულ სახეობებშიც. 36 წლის ესპანელმა ფეხბურთელმა სერხიო რამოსმა სანაკრებო კარიერის დასრულების შესახებ განაცხადა, რომ მოვიდა
droa, rom davem și după, spaniți seronul naclebs, tilit naclebis, am jamidom, taormat, rom, damire, rom, smithra, rom, arvarda, arvik nebe, misi, gegmebis, nacele, misi, mi-au hedavat, turogor, vitam, așevda, razvaket, epčems, cariera și, estiram, ganas, hadara, musma, franguli, Paris Saint-Germain, smithra, masa, naclebo, cariera și, misi, gușem, matkibrebs, kada uhada, madloba, a, nici narom, taus. Tau să iubli anet cu znobsta, e amareba, radgan sakutari cu atani saheli, da, sunt hojer, ia spareza. Da, hoc, ide verti, Portugalia li pe urteli, Cristiano Ronaldo, Manchester izgare ubanșim, de bare sa, scutna hevar milion, Giron Castellingat, Hidis, Portugalia și Rato Hidis Stellingev și Arvici, e toba am de nive, kada iha da tau iz droze. Am ieșit să cheb sportul liga amuțeam Gold.com comitzers. Mese că se netro Ronaldo Manchester United în noiembrie, clubul își chemează unul băstan. Tăcmo bicișem de data vada Saudi Arabia și Al Nassr și gada vida. Arna cu tătii mi s-au răsormuz dat milioane în contracti celicăci. Robert Chan sportul galeli Manchester și s-a scorit la Daburune bas și s-a mai misat agarța pe irepsta. Am întâmplat gasa că pe iar a tomat cipi de băi scola pe Scădea Gironca, Sterling Epsi. Ok, vici rom gamorce ulateli, ci ahleb, sunt soplius mecnere bizgan, dam leure bizgan, a gasul cu ira mecnere bizperoși, martlaci o, si ahleb, datori tuli, medicinii zdargistui, izgan sa potrebuie la mișnul oni agmuște, dar jurnal Nature Medicine și gamoke, da, sulea dahali cu leva, romnista nahmata, scheroni uge de bizgan, da, nergușem de aib infecții izgan, anușit izgan, mehute ca țigani curna, da, e snobili ambavi, romnici mogi ca vidchideț, Düsseldorf is pacienti sahelit. Da, am goni gasul cuvirașii, asebe mogi revit maset rom Massachusetts Technology Institute și momușeva mesniere, ma sam ganzomilie bine printeri, da, am zadeș guli. Romelic namdulism zgausat mușaus. Pittsburghis universiteci, da Carnegie Mellonis universiteci momușeva în cleure, ma chizurgis tu niște mulire bistui șepneli neurotehnologia, țarmate bitgamos sades. Ho, paralelora, FDA mucă damt, chica hemopili, s-a încurnalo, franguli farmaceutului compania, Sanofis medicamente. Bodi viciro, ca să pot trebuie să interese pe teme bida, și dar abit ram de nimic ceaușli, a cădem barem de mogi hobit. Aruci, ce odi tu ara rom, zogiert ma, gadget ma, maciuri sa, fitness trackere ma, și sa zbog gulis implanti reba, da electronul moțcobilove, CIDs, defibrilatore, da cardiostimulatore, sa gamartulat mușa obași și ușalos heli. Agresul tandaka și rebit, vara odi jurnal, Heart rhythm și gamocanebul culevașia. Natcoami, computerul simulației, gamocanebit, Utah State Universitatea Smithsonian de Bank, gamoinculez, tu roguri gavlina și eleba iconios, gulis aparate pe zem, moțcobilu pe baromelic, adamianis, cuntis masis, an stresis donis, gasa zoma. Da se vezi, hoam, ona se mi-a să grobe blat, sire și umcinevel electronul dens ascriveben. Cleurele mă aghmoa cine sunt, zemuxe nebuni, moțcobilu pe bis, paralelură, gamocanebisas, gulis, resincronizații, terapii, gangutmili aparate, maciori, cardio-stimulatore, gamartulat, mușaoba, șeperta, snobistuis, cardio-stimulatore, gulis ritmis, monitoring, da, controlistuis, gamoi, peneba, defibrilatori, șemtova și romusas, gulis normaluri ritmis, ahugena, șeuzlia, electrul, denis, gamomaschebel, gadgetel, moțcobilu pe bani, șeleba, arastori. Arăstori informații, smiți-o de ba, canapirovos. Clevis autor, bisgans, hadebit, mirebuli, ședege, bismiu, hedavat, mzgavsi, moțcobilu, bis. Pacienta, bisgans, mokmede, bis, uket, gasa, gebat, schadia, meti, clevis, bia, saciro, tumsa, esvara, audi, racmat, gamur, quest, როგორც გითხარით, ერთ-ერთ ჟურნალში დაიწერა, საკმაოდ სერიოზულია ჩვენს დონეზე, და ჩვენ დაველოდებით, დამატებით კვლევებს ამ თემაზე. Მანამდე, Massachusetts-ში შეერთებულ შტატებზეა საუბარი და Massachusetts-ის ტექნოლოგიურ ინსტიტუტში მომუშავე მეცნიერებზე, არც მეტი დანაკლები, სამგანზომიელებიანი პრინტერი დაამზადეს გული, რომელიც სრულად ნამდვილი მსგავსად მუშაობს. Ამის შესახებ მკვლევართა ნაშრომი გამოცემულია უკვე Science Robotics-ში. MIT-ის მეცნიერების განმარტებით პროცედურის საწყის ეტაპზე ისინი ადამიანის გულის სამედიცინო გამოსახულების სამგანზომილებიან კომპიუტერულ მოდელად გარდაქმნიან, რომელსაც შემდეგ უკვე პოლიმერზე დაფუძნებული საღებავი მასალის გამოყენებით ნახეთ, 3D პრინტერით ბეჭდავენ და გულის ზუსტი ასლი, ასე ვთქვათ, რბილ გარს წარმოადგენს. აღსანიშნავია, რომ მსგავსი მეთოდით მკვლევრებს ასევე შეუძლიათ არც მეტი დანაკლები იორტის დაბეჭდვა.
arterii, romelic, sisxus, gulidan, scheulis, fadesva, mimartulevit, nacilși, axaunis, carda amisa, mecinerebis gundma, megobrebu, șekna structura, romelic, helunul gulsada, aortas, acraus, da, gulisisxlis, cadatumubis, simulația sa ketems. Ai structura, este, știu că e bizganșet geba, romelic, ipseba haerit, da, gadinebit. Hairi șepseba gadinebit, helunuri gulis, șekumșua, capartoeba, ari, șesazlebeli. Robot, ce sunt namduli, namduli organos, șem tova, șihteba. MIT-s, mecnierebi, anu, Massachusetts Institute-is mecnierebi, imedovneben, rom, matmier davzadebul, helunul gulepsa, tu miscalkeul nacileps, male, male, medicina, și armatebi, practicosebi, camui, heneben, da, es, sakmauce, șuleba, cardiomimartulebas. Amasobaši, șertebuli statebi, sursatisa da medicamentis, harishis kontrolis saagentom, franguli farmaceutului companie, Sanofis preparati, Altavillo, imediat soratkui, ara, anșeleba Altovio, Altovio, ukacavat, tam, kica medicamenti, a hemopilii, dava de buli, adamiane, bisankurna, altari, șeknili, da, sunt obișnuiți, sunt geneticuri, dava de bar, romelic, sistemis, darbovit, hasiat, teba, ahali preparati, ahanișnuli, dava de bisankurna, gahidvași, ukve, ceașobuli, medicamente, bis, machoris, Bayeris, Shireis, da, Nordisis, Novostis, concurenții, Gacevașe, Esteba, Sperus experte, Bistina, Sari, Shepazebit, Sanofis preparate, globaluri gahidu, Bisa, Bikisas, 1 miliard, sama si milioane euro, generire, Bashez, Lepsta, Akoe, Getpitrom, Altovios, Mzgavsi, terapie, Bisașolut, Sliuri, Girebule, Bada, Hobit, sama si atas. Dolarii adgens analiticos tamaludinit, Sanofis medicamenti, matanșe dar ebit, tot nou zvirie gireba, da, sanișnaviarum, Sanofim, Altavios, Schwedur, farmaceutul compania, sobistan, hanam șomlubi, cekna. Pittsburghis Universitet, sada Carnegie Mellonis Universitet, și mă mușeau mesnere, ma zurgistui, niște stimulire, bistui, șeknili, neurotehnologia, romlis mizanic, insultan, dacă și rebuli, dumblis dros, pacienti, paralizebuli, helisa, dam clauis, mpisieri, amotraueba, țarmate bit gamos sade, sami șe sahem, culevarta nașnomi, jurnal, Nature Medicine și gamo, cu anda, icitra, insultiarism, gomare oba, romlis dros, sisclis, mici odebi, șeperhebis gamo, tuinizian deba, global urat, ozdahut sau zeu, prosia sa, ishoveli meu od hiadamiani, sisclis gamo, bași, insults, Savarau do Terthelma in Zganim Stisa, aseti, zime da dam drugunele statistica, madgan, tahlobit, samo zdat putmeti, șem tova și sakme guaus, zedak iduris paralize bastan, amžamat, insulti, gamuțoioli, dumblis, punalobis, efectiani metodi, iadar arsebob, sa ce heba, ahal metod, zurgistuini, stimulire bistuis, electrodebis, gamok eneba, romulta meșo obitat, nerve bistuis, impulse bis gagzavna hteba. Și de gata zurgistuinis, nervuli ujre de bi, activuri de ba, da, axanișnavi arom, zgausim midgoma, acam de zurgistuinis, da, zi, ne bișem de, pe hizmo zraubis un aris, axanișnavi arom, ca ne buda tunca, da, mi-a nis un clavi, și dar abitu pro, și dar abitu pro tuli sistema, misi controlistui sa ciro nervuli signale bi, metodis da, mate bit gan mitare bas moit hoda, da, mcleu reba, am istuis computerul modeli reba, smui martes da, preclinicuri testi reba, mai mune bze cea atares, vidre tehnologie sa da mian nebze gamosti, da, cleu bis autor bis gan schade bit neurotehnologie bis. Tahmare bit pacient, e mas, vada spa sirtuli sa muțani și esul leba și ezles, da, macioris e sa risravit. Sacne bis gada adgileba, sacetis gasna, Cardam isa electrodebis gamoqenebit tispireba shezle srulat gaexsna da daexurat mushtebi aiciat kheli tav zemot da svatshoris chamis dros danachangalis gamoeqenebinat moklet zainteresoa rom stimulirebis efekti sxeulidan moqobilobis amoghebis shemdegats gagzelda moklet pire ikit miknia da gmerti chvenskeni da janze qopnas gisurobt qualas imedia tsamogvezeva meditsinis es tsarmatebuli წარმატებული ტექნოლოგიები და წარმატებები და მიღწევები. Მობილური ტელეფონების ფინურმა მწარმოებელმა, ლეგენდარულმა Nokia-მ განახლებული ლოგო წარმოადგინა, რომელიც კომპანიის სრულად ახალ ფილოსოფიას წარმოაჩენს. Reuters-მა დაწერა ამის შესახებ და იდეაში მე მგონი ყველა საერთაშორისო სააგენტო. ამერიდან ლეგენდარული ფინური მწარმოებელი სრულად აგრესიულ ზრდაზე ფოკუსირდება, რაც კომპანიის ახალი ლოგოს, რა ვიცი, și de obicei futuristul, vitodii din anii 90, ține plan de gerat situa Nokia, romelic american, huti, on ganspoiebuli simbolul tidai cereba, asta ce la ecran de hedaut, magram legendarul lui Lurgi Perry, romelic sa compania Ukanasnele, arus, eksiateul, samo citlis ganmalobaši, hnebda, perta,
Peta gami ce iți vala. Mai izmichare iar om espinuri brandi. Este în zime perioadă izdat cele bicișemde că polub zala. Stați cei lops chela chal tweet dam cu idrebas. Vitarța auți business panicsi. Adreuli ori atasian slepsi, Nokia, mobiluri, telefoane, bizbazar, ertiti, udideșin, motomașei, ho, magram, nu, mogu ja nebi, dahal tehnologie, bzgamutroeps, vera utroespehi, liderova datmo, trespinuri compania, mainz, prosatele comunicații, dar nu gare bis business-i operireps, dar Nokia, services provideris, business-i mimartule, bitac, izrdeba. Scoți și Nokia istoria, ganuitare, da ceauarna, anul drostan, da progres, da pehisul, da scoba, abba de ertiti gamurceuli. Business ca cuatilia, zogadat economic, da business-i s-a pus lebi, da interese bultatui, s-a serum, mai întâi gada hedet, da aici, hedet, da ce-l forbi cu rispis, s-a cum s-a interesat istoria, schim za debt, Nokia s-a ahmavlobis, da dat se bișe să hrănească.